ბორტზე უმასპინძლა და მოდის მოყვარულებს შემოდგომა ზამთრის კოლექცია წარუდგინა დიზაინერმა ანუკე არეშიძემ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. საჰაერო სივრცეში არა, მაგრამ ხმელეთზე დამსწრე საზოგადოებამ გაზრდილი და უფრო სრულყოფილი ანუკე იხილა. ნატურალური შალის, აბრეშუმის, შიფონისა და ტყავის მონაცვლეობით შექმნილი სამოსი დამსწრე საზოგადოებამ ანუკის საუკეთესო კოლექციად შეაფასა. თავად დიზაინერს კი როგორც აღმოჩნდა, ოცნებაც აუხდა, რადგან აეროპორტი დეფილეს ლოკაცია ეს მისი დიდი ხნის ოცნება იყო. კოლექცია, რომელსაც შედარებით უფრო გაუზარდე ასაკი, უფრო დაბუნებულია, უფრო სრულყოფილია. ისეთია, რომ შევეცადე, რომ ყველა ასაკის ქალბატონისთვის ყოფილიყო მისაღები. მუშაობის პროცესშიც მოდის ხოლმე იდეები, განსაკუთრებულად მეტი, ასე ვთქვათ, იდეა მომდის ხოლმე, როდესაც უკვე ნაჭრებთან მიწევს ურთიერთობა, იმიტომ რომ ერთი არის თავში, რამ აქვს, მერე უკვე ნაჭერ თვითონს ვკარნახობს, რა შემიძლია რომ ამით გავაკეთო და მუშაობის პროცესში კიდე საერთოდ ვსვლი ხოლმე და საბოლოო ჯამში გამოდის ის უკვე, რასაც თქვენ ასე ვთქვათ, ჩვენებაზე ხედავთ. მე ვთქვი, რომ ეს იყო საუკეთესო კოლექცია ანუკისი. იყო თვითონ ანუკი, ბევრი ანუკი იყო და ძალიან მომეწონა და ნუ რა ვიცი, თვითონ შოუ იყო ძალიან ძალიან შთამბეჭდავი, ტანსაცმელიც ჰქონდა ფანტასტიკური და ესე იგი გაპრანჭული გაზრდილი გოგოს შთაბეჭდილება დამჩა მე, რომ ეს გაიზარდა. აღრთოვანებული ვარ ჯერ პირველ რიგში ლოკაციით, რომ აი ესეთი სივრცე და აი ესეთი სილამაზე დაგვანახა. აი ამ სივრცეში ამ რაღაც თავი მეგონა, ის არ ვიცი. ჯერ კაი ხასიათზე დავდექი, იმიტომ რომ თუ გინდა რომ მე კაი ხასიათზე ვნახო, უნდა აეროპორტში წამიყვანო. ესე იგი მიემგზავრები და ესეთ შეგრძნება რომ მივემგზავრები. თან კიდე ისიც როგორი ქალი იყო დღეს, რომ ასაკი არ ქონდა ამ ქალს. ყველა ასაკის ადამიანი ჩაიცმევს მის სამოს. აეროპორტის შემდეგ სახვითი ხელოვნების მუზეუმში გადავინაცვლეთ, სადაც ისევ და ისევ მოგზაურობით შთაგონებულმა გიორგი შაღაშვილმა კოლექცია სლოგანით „გვიჩვენეთ თქვენი ღიმილი“ წარადგინა. ამჯერად ვიეტნამი იყო ის ლოკაცია, სადაც თანამედროვე ხელოვნების გალერეაში ნანახმა ნამუშევარმა ნიღბებით დიზაინერი იმ გარემოებაზე დააფიქრა, რომ ადამიანებმა ერთგვარი კომუნიკაცია დაკარგეს. ჩემი სათქმელი რომ მეჩვენებინა რომ ტექნიკურად და ტექნოლოგიურად ასეთ განვითარებულ საუკუნეში ადამიანები კარგავენ ადამიანურ სახეს და საბოლოოდ ამ ნიღბების ჩამოხსნით მინდოდა რომ მათ ეჩვენებინათ რომ ჯერ კიდევ ჩებით ადამიანებად რომელსაც გვახლავს კომუნიკაციის ყველაზე მნიშვნელოვანი ფორმა ღიმილი რომელიც პოზიტივს გამოხატავს. გიორგის თავისაცვენდა კომფორტულია, იმიტომ რომ მე ხა მაინც მოდელი არ ვარ ქუსლებზე სიარული კოსოზე და რაღაცა ის ნუ ძალიან ცოდნაო და ამ ყველაფერს აქ გადარჩენილი ვარ, იმიტომ რომ ფაქტიურად აც მე მიყვარს ისეთი ტანსაცმელი აქვს და ძალიან კომფორტულია. თავარი გიორგის შემოქმედებაში არის ის, რომ გეომეტრია, სილუეტი, ის თვითონ შემადგენელი ნაწილების გამოარჩევს გიორგის სამოს სხვა დიზაინერებისგან და ამას არასდროს არ ღალატობს გიორგი. დათუნას ულიკაშვილმა კი შემოდგომა ზამთრის კოლექცია პუანტებს შეუხამა და დამსწრე საზოგადოებას ნამუშევრები თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში პერფორმანსის სახით წარუდგინა. პოდიუმად ქცეულ სცენაზე ნაცნობ გარემოში კი ამჯერად პრიმა ბალერინა ნინო ანანიაშვილმა დიზაინერის მასიური შავი ფერის კაბა მოირგო. დათუნასა და ნინოს კოლაბორაცია კი მოდის მოყვარულებისთვის გამორჩეულად სანახაობრივი აღმოჩნდა. Gracias.
შეიძლება იყოს სიტყვები, სიტყვები, რომელიც აკავშირებს თავს სოფლიოს, შემიძლია და თავს სამყაროს და რომელიც ეკუთვნოდა მარიამ ნატრაშვილს და დეთუს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მათ. რაც შეეხება ნინო ანელოსს, უნდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ამ გენიალური პერფორმანსისთვის და ამ კოლაბორაციისთვის და რა ვიცი, მე მგონი რომ ჩვენება შედგა. ძალიან დიდი ხანი მქონდა ჩაფიქრებული რომ ჩვენ ქართულ ნიჭიერ დიზაინერთან ერთად გამეკეთებინა რაღაც ესეთი. და მე და დათუნას ესეთი აზრები ერთმანეთს დაერთვა. როდესაც მოვიდა და მითხრა რომ უნდა რომ მე მის შოუ მის ასე ჩვენებაში მივიღო მონაწილეობა, მე ვუთხარი რომ აუცილებლად ერთად, დასთან ერთად გავაკეთოთკო. ალბათ მე მეგონა რომ ბოლომდე ვერ წარმოიდგენდა რას ვეუბნებოდი, რომ მისი კოსტიუმები და მისი როგორ გითხრათ, ესეთი ულამაზესი შემოქმედება ვერ წარმოედგინა როგორ შეიძლება და მოძრაობაში. მაგრამ ბოლოს მე მგონი შევთანხმდით, გავაკეთეთ ის წარმოდგენა, რაც თქვენ ნახეთ. გობა, ეს იყო ძალიან დიდი პატივი ჩემთვის ოპერაში, ოპერის სცენაზე და ნინოს გვერდზე. არ ვიცი, სიტყვები არ ყოფილი, ბედნიერი ვარ, ძალიან მიხარია, მიყვარს დათუნა და ყოველთვის ვარ მზად მისთვის. მოდის კვირაული ბესარიონის ჩვენებით დაიხურა. დიზაინერმა ამ ჩვენებით 10 წლის იუბილე აღნიშნა. ამ დროის განმავლობაში შექმნილი საუკეთესო ნამუშევრები კი გაერთიანა და პოდიუმზე სწორედ საიუბილეო 10 წლის აღსანიშნავით ჩვენებით წარადგინა. ჩვენ დღეს აღნიშნავთ ჩვენი ბრენდის 10 წლის თავს და ამ დღისთვის, ამ სეზონისთვის, ასე ვთქვათ, მე გადავწყვიტე რომ 2009 წლიდან მოყოლებული, როდესაც დაარსდა ჩვენი ბრენდი, თუკი რამე შექმნილა დღევანდელ დღემდე, სხვადასხვა სეზონებიდან ამოგვეკრიფა ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ნამუშევრები, რაც იყო 2009 წლიდან მოყოლებული და გაგვერთიანებინა ერთ დღევანდელ კოლექციაში. ბესარიონს ვიცნობ ბავშვობიდან, ბავშვობის მეგობარია და შესაბამისად ძალიან კრიტიკული ვარ ყოველთვის მის მიმართ და დღეს იყო ისეთი მოულოდნელი სილამაზე. ულოცავდა, მე დიზაინერი ვარ, მაგრამ ხელებს წევ. ბრავო ბესო. ბესარიონი როგორც ყოველთვის თავის მოწოდების სიმახლეზეა. ასე რომ ულოცავ ბესარიონსაც წარმატებულ სეზონს და ძალიან ძალიან მინდა რომ ყველა ქართველი დიზაინერი იყოს წარმატებული. ამით თბილისის Mercedes Benz მოდის კვირაული დასრულდა. შეგახსენებთ, რომ წელს კვირაულზე 70-ზე მეტმა დიზაინერმა წარადგინა კოლექციები. საქართველოს კი საერთაშორისო პრესა და ბაიერები სტუმრობდნენ.